Nu cura bucată ce mai radioactiv urșează găhlovart. Ma câtin tăzeme că de vreți chelșe găxene turim țin să gânge bolajim și gânge magzot. Mușia obișnui ani mosmeni să șoale bucat cu nefem atunci când tot cum tăzeme și vizeți cergizliat. Țin drumul delicat ce miște mai resurse ce mîm din are mobile nebi. Am cerut că este umari republicului partei se ertertiți avri David Berzeni și libat un David mă găsau mai bine. Și zile în vidimă globa. Studiul și magzot nebi stuiș bune brivia. Procesul cu magaxene tăvar tema resurse ce mîm din are mobile nebi. Tun tăvar nebi bune brivia. Verga gishops market hot rogori ogoșin deli. Prezentație am din are. Ma copil hard cartul să ne prezentați de rugăria cu niște oameni de kinamici. Mogi să mă bet, va opri leva, Republica Lebis, da, ta vispal democrate, vis am numat gen Lebis, tu mi statul si tu esi revodit, am conisie vas, vela Adamiane, vins dar bași, ho, dar bazgareti, ho, pilarmonis, mi s-a dgomit tam, zalian bevri Adamiane, ho, da, vins televizii tu urevda, am picrut, dar sunt ai mașinom, sacme guaps, politicuri alternative, ce am ocali pe bastan, da, agretve, albat, vela darts unda, m-am crez da, mozina de gecimașe, rom seriozul politicul zalastan, e kneba, heli supleba sakne, vizina Ivanișvili zgamu svoje, m-am zadebuli, zbune brivia și eho, bev sagets, eho zalian natelik zavni lebi, democratie și standaka și revit, rom democratie unde e coscoca naši, dar democratie și imitația, unde acum des Europoli de Euroatlanticuri arcevani, este luat hazgas mi titkoa, dar imitația emisii rom titko sa se ti arcevani cu ops, liberalism, liberal democrat, liberali democratia, am axena, da, aseve manarda ucarga, heli suplebas, is armate bebi, tum sa armate bebi, Bevri Araris, Rad Sagașvili, Smartfelobis, Irvelc Lepši Mohrta, Agnișna Ertiane Runuli Gamucnebi, Patruli, Reformebi, Tunca, Čuen Tanhvedrili Poziție Beguaks, Republica Ustavisval Democrate, Vzda, Patron Bizina Ivanișvili, Simașinu, Orieta Švidicli Šemdek, Orieta Švidicli Švidi Noembri Šemdek, practicul Atkvara Našie, Memdinareops, Stagnacijis, Dacă și am trecut și ucan dacă e proces. E ce e vorba să din are mobile ne pisa parlamentul arceu ne bagai marte ce înseamnă de bici parlamentul arceu ne pisa rogor pe crop tram de natologi curat ari marte aici mobile ne bai da și ei trebuie toare da buca și rote givese a cartolos singur de bici parlamentul arceu ne bici ce înseamnă vreau de da ich ne pasem de bucos au bari mazerom ca au da se șem de casă șem de rogor ich ne bai givese a zuga de bici mă domare obede sa cartolos și sa zuga de ba da cartul opozițiuri democratul politicul spectri gatile bicilieri avidre ruseci mezale Angajat vișnu plus politicul Sirces Vladimir Ișcoviț și Megubaria, numele soria otrimut soievis Rusetis Dumis Cevria, primul vicespeaker iho, fracții stau și domnul iho, terteti lideri, ahla democratul opoziției, soria Mangas na mitingi, da mas mihalda mitingi, hormuți, hormuți, da, tiata si kaci, ruseci, moscovci, ai se ti apatii sponze, șecrebili, Ruseti Putin izgare și lozungi, dar ce nu bis, ca albe bisați în aude gotmis, am o greba, es pozitivuri mulena. Am asta nave. Ჩვენ ჯორ სავართ ახლა იმ აზრისაგან რომ რაკი ეს ხალხი ქუჩაში გამოვიდა მომენტალურად ამას მოყვება პუტინის ხელისუფლების ცვლილება ჩვენ სოლიდარობას უცხადებთ რესპუბლიკელებმა გავავრცელეთ 10 დეკემბერს განცხადება სოლიდარობას უცხადებთ დემოკრატიულ პოლიტიკურ ძალებს რუსეთში და რუსეთის მოქალაქეებს რომელმაც ხმა აღიმაღლეს მშვიდობიანი კონსტიტუციური ფორმებით გაღალბებული არჩევნების წინააღმდეგ საკუთარი უფლებების Da, s-a dat. Am asta nave. S-a iertat și o organizație, ma, raceileba, male, dar raceileba, uprom, capiot, unda da ițcon, seriozul im za deba imistris, rom, ara martor ruseci, am jama ce în sacartul gua interese, superiore scolisa, muahluebuli sa parlamentul arcevnebi, ce a dat des maximal urat, democratic ultan, miahluebul pormaci, da, esaris, ceni amuțana. Is rom, rusetis regiunem și gansa cu tăi, Peterburg și s-a dat 13% a ego na Javlinski Jablokom, e zalem nișmelovania, rom democratiului politicului zalebi, calkeului regionebis doneze, na upe aherheben, sakanum deblu organul și da brunebas, na ugulismov, regionul sakanum deblu organul eps, Isrom, egrețo de bule SRB, Mironovi, Spravedlivă Rasia, Sulu Proda, Upro Amžganeps, Martela opozițione Rubis, CDLO Beps, da, Isiniam Gamustis, Inașe, Dganan, Martela
იქნებიან ოპოზიციონერები თუ იქნება ფასადი ოპოზიციისა, თუმცა ნაბიჯები იდგმება ოპოზიციისკენ. მათი წარმომადგენელი დეპუტატი დუმის გამოვიდა მოსკოვში მიტინგზე და მას თბილად შეხვდნენ. სხვა შორის კომპარტიის წარმომადგენლის ანტიდასავლურ გამოსვლას კარგად არ შეხვდნენ მომიტინგეები. ის რომ რიშკოვს მიყავდა, ის რომ ნემცომა მოიყვანა დიდი კოლონა ხალხის, ის რომ ეკოლოგიური მოძრაობის ლიდერები ხიმკის ტყის გადარჩენის მოძრაობის ხელმძღვანელი ალბატონ ჩირიკოვა იქ იყო, ის რომ აკუნინი სპეციალურად ჩავიდა და ასე შემდეგ, ადასტურებს იმას, რომ რუსეთში აი ამ გაყალბებული არჩევნების ფონზე სულ უფრო და უფრო იზრდება დემოკრატიული პროდასავლური ბანაკი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ რუსეთის საკანონმდებლო ორგანოში რეგიონების დონეზეც და შემდეგ ფედერალურ დონეზე დაბრუნდეს დემოკრატიული პოლიტიკური ძალა, თუნდაც ოპოზიციაში, იმიტომ რომ ჩვენ ქართულ დემოკრატიულ პოლიტიკურ ძალებს უნდა ჰქონდეს ურთიერთობა რუსეთის დემოკრატიულ პოლიტიკურ ძალებთან. ეხლა პუტინთან ურთიერთობები არ ხერხდება და ეს ხელისუფლების აკეთებელი არის. აი ეს ვითარება გვაქვს ჩვენ. კარგია, რომ რუსეთში დაიძრა ეს ყინული და საკმაოდ ხანგრძლივი ბრძოლა იქნება, მოსალოდნელი არის. შესაძლებელია რეგიონულ დონეზე რუსეთის ბევრ წამყვან რეგიონში, კალინინგრადიდან დაწყებული, ვლადივასტოკი დამთავრებული, შედეგები ამას ადასტურებს, 40%-ზე ნაკლები აქვს მართველ პარტიას ძალიან ბევრ რეგიონში. შესაძლოა ჩვენ მივიღოთ სწორედ დემოკრატიული პოლიტიკური ძალების წარმატება და ჩვენ ამაში მათ გულშემატკივრობთ. Bazon David, საერთაშორისო თანამეგობრობამ საკმაოდ ხისტი პოზიცია გამოხატა აი ამ გაყალბებულ არჩევნებთან დაკავშირებით და არაერთი განცხადება დაფიქსირდა. რასაც ვერ ვიტყვით, ანალოგიური არ ხდება საქართველოსთან მიმართებაში. რას უნდა ნიშნავდეს ეს? საქართველოსთან მიმართებაში ასეც არ არის, რომ ყველაფერზე კვერს უკრავენ საქართველოს ხელისუფლებს. იგივე 2003 წელს. ყოველ შემთხვევაში ასეთი პირდაპირი განცხადებები მე პირადად შეიძლება ვიცი. კი, გასაგებია, ეს პროცესია. შევარნაძესაც ძალიან დიდ ხანს გუნდრუკს უკნევდა დასავლეთი, მაგრამ 2003 წელს, როცა ნამდვილი და ალტერნატიული პოლიტიკური ძალა გამოჩნდა, რომელმაც არჩევნები მოიგო, ეუთომ მეორე დღესვე ძალიან მკვეთრი განცხადება გააკეთა. საპარლამენტო არჩევნების შემდეგ მართალია დაგვიანებით აგვისტოს ბოლოს, მაგრამ ეუთოს დასკვნა ძალიან კრიტიკული არის. ახლა მე ველოდები, რომ იქნება თვისობრივად სხვა ვითარება, არაკრიტიკული შეფასებები, არამედ რა კი უკვე გამოჩენილია რეალური დემოკრატიული საპირწონე, პროდასავლური თავისი არსით და თავისი ორიენტირებით, ლიბერალურ დემოკრატიაზე აღირებულებებზე ორიენტირებული ივანიშვილის რესპუბლიკების თავისუფალ დემოკრატიებს შესაძლოა კიდე სხვა ჯგუფებიც იყოს, პოლიტიკური ალტერნატივა ამ ვითარებაში სრულიად ნათელი არის, რომ ქართველი ხალხის არჩევანი როგორიც იქნება, იმ არჩევანის დაცვის ალბათობა დასავლური სტრუქტურების მხრიდან გაცილებით მაღალია, ვიდრე ეს იყო 2008 წელს. 2003 წელს დასავლეთმა დაიცვა ქართველი ხალხის არჩევანი და ჩვენ 2012 წელს, თუ შიგნით კარგად ვიმუშავებთ, ვიქნებით შემძლე და ამის სიმპტომები ჩანს. ბასის განცხადება 10 დეკემბერს ადამიანის უფლებების დაცვის დღეზე დღესთან დაკავშირებით, მანამდე ელჩების ყოფნა ივანიშვილს ისინი აღიარებენ როგორც ქართული პოლიტიკის მნიშვნელოვან ფიგურას. ეს და არ გამოუვიდა ხელისუფლებას ივანიშვილის ქართული პოლიტიკური სივრციდან გარიყვა, თქვათ, მოქალაქეობის უკანონო ჩამორთმევის მეშვეობით. ამიტომ თუ ივარგებს ეს პოლიტიკური ძალა და თუ ის რეალურად მიიღებს ნდობის მანდატს, ძალიან მაღალი ალბათობა, რომ დასავლეთი ამ ნდობის მანდატს დაადასტურებს. ან თქვენ ემხრობით საქართველოს ნატოში ინტეგრაციის კურსს. მე კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს ამასთან დაკავშირებით, ამ სიმიტომ გეკითხებით, რომ სულ ცოტა ხნის წინ ეს ერთ-ერთი მთავარი თემა გასული გვერდის უპრესტორად იყო კიდევ ერთხელ საუბარი პროვოკაციაზე. ამ შემთხვევაში მე რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრ სერგეი ლავროვის განცხადებას გულისხმობ. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რუსეთი შიშობს, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანებამ შესაძლოა საქართველოს ხელისუფლებას 2008 წლის აგვისტოს მოვლენების განმეორებისკენ უბიძგოსო.
Iată, NATO și Sakartvelo zgâțeurile ne va armocdeva, valzec da se male, piricit sa ca și urma, orietas, șvidir vațele vis, molene vis, șemdec, dacă însă cu trebuie orietas, vațele sa gustos, șemdec, chide uproda așora Sakartvelo NATO, amitom cele bicir de bacuen, rom sa ca și urma, da șorebuli NATO sta în Sakartvelo, mi uahlot NATO da, integrație procese, și ucțevadi, Gauhadot, NATO are usaptoiebi sistema, numesați alternativa Araux. Republicele bia se upicro, am denim iate ulica Ilcadia, da, asa picroben, da, amas amboben, dogod se tau ispoel democrate vise, vizina Ivanișvili, da, sa e tot cartuli politicuri spectris, zogherța rumat geneli e hlauke neutralizația la paracta, punța matheli au poțeli su oriodeț lisin, cartului democratului politicului opoziției s-a ertat documente, s-a dat euroatlanticul integrația, i-o prioritatea Twitch-neul. Am asta nave, nu da vei vedea că Trump plebisciti, e Sakartvelo și ceata revului, de s-a namam plebisciti și de gebi, s-a plebisciti, dar i-a nebagada hedil, Cartvel Hawks, da, Arcean, s-a ranei simptomilor, i-a nebagada hedil, Cartvel Hawks, NATO-scan integrație, poziția, Tresa ce n-ar ciu nebulebs. Es arnișnaus anti-rusul kmedebebs, amit am avut garma, eba NATO stan, Europa stan, America sa urtiertoebis, dar agat tipis minimizații procesi, confruntații șemțirebis procesi, ruseta ne smarti viararis, ruseti moțemul oba, ce veni mezobelia. Deci mai interesează am din ce se zice, ar se bupi robe. Mezobelia, Israel, Moaherha, Estonetma, Latvia, Litva, Polonetma, Cehetma, Ungretma, da se șemdec, Bulgaretma, Rumen, cuvela NATO sevria, cuvela Eurocaușiri sevria. Ce veni dava guianet, Utmuzdat Ian Slepšic, Samsu Harod Magali, Doba Konda, Kvetnišignit, Kvetnisgaret, Sakašu Zorieta, Samis Lišem, Degda Manac, Gaat Suda e șansi, Mehlagu Aks, Mesamem Steluba, Imedim Aksom, Steluba i Knebac Armatevul. Čven Pčirdeba, Usaptkoebi, Sistema și Hopna, Demokratiul Institutebis, Čamokalibeba, Daramisi Imitacija, i Knebam Nišnelovanim, Jahloeba, NATO structureptam, da, Isrom, Balkanetis, Ramdeni, Mekveha, Nastan, Ertat, Rumeltac, Mepi, Act, Čuen, da, Certi, Statusit, Zahali, Termin, Šemoitanes, Aspirantis, Magra, Mainz, Rom, Čuen, Ganvihki, Lebit, NATO, Šoreul, Perspektiva, Ši, Reșoreul perspectiva arări, ate ulițele, magram, e sarari, erti ulițele. Ce vene sunda vițode, ce vene halkia runda movat cod. Sakașvi la paracos NATO-ze, la paracos Eurocaușis, zelda țildeba standarde bit, rogoc NATO-s i se Eurocaușis. Ce vene upirvele scolise democratiului sistemit, sa sam arcos da mă uchide vlovit, n-am dula ce guițlia, movahtinot, ce vene interese bis realizația da sa ulu structurepși. Tumca, mesore des mai interesebs rusetshi, arsebuli khelisuflebis pirobebshi, chven ramdenad movakherkhebt, ramdenad moktsemen amis sasholebas. Chven gvinda tu ar gvinda garkveulcilad matze damokidebulebi vart, amas tunda Lavrovis es ganzkhadeba. Mere ra, akhla Elcinits gizgavda, rodesats Estoneti, Latvia da Litva NATO-shi shedioden, magram shevidnen iseni NATO-shi, ase rom rusetis shesazlevlobebi arari da uzleveli, tumca ჩვენი მთავარი ამოცანები არის ჯერ საშინაო პრობლემების მოწესრიგება, ჩვენ გვჭირდება ურთიერთობები აფხაზებთან, ჩვენ გვჭირდება ურთიერთობები ოსებთან, ჩვენ უნდა ვაქციოთ იქ არსებული რუსული ტანკების ჟანგად, ანუ ეს ტანკები არავის აღარ უნდა ჭირდებოდეს, უპირველეს ყოვლისა ქართველებს და აფხაზებს, ქართველებს და ოსებს, ჩვენ რეალობას თვალი უნდა გაუსოროთ, იქ დარჩენილი მოსახლეობა აფხაზეთში მაგალითად როცა ატარებს არჩევნებს და უკვე რამდენიმე არჩევნებს საპრეზიდენტო, საპარლამენტო საც. Არ არის ლეგიტიმური ეს არჩევნები, იმიტომ მოსახლეობის უმრავლესობა გამოყრილია. Მაგრამ იქ დარჩენილი მოსახლეობის ინტერესების გამომხატველი სახელმწიფო სტრუქტურები დემოკრატიულად ირჩევა. Ჩვენ ჩამორჩით ჩვენს ნაწილებს, ჩვენს რეგიონებს, აფხაზეთს უპირველეს ყოვლისა, და ცხინვალშიც კი ახლა არის პრობლემები, მაგრამ ხალხმა ხმა მისცა არსებული ხელისუფლების წინააღმდეგ. აი ეს დადასტურდა. Ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ჩვენი შესაძლებლობები დემოკრატიის სისტემის ჩამოყალიბებისა მაქსიმალურად გამოვიყენოთ იმისთვის, რომ დაიწყოს საქართველოს გახდეს მიმზიდველი
უსაფრთხო, პირველ რიგში საკუთარი მოქალაქეებისთვის, აფხაზების და ოსების ჩათვლით, და მრავალწლიანი პროცესი უნდა ჰქონდეს დობის აღდგენის აი ამ რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ბატონო დავით, მე ამ შეკითხვას იმიტომ სვამ, რომ რამდენად უსაფრთხო იქნება, როდესაც იგივე დიმიტრი მედვედევი აცხადებს, რომ თუ 2008 წელს ჩვენ განსხვავებულ პოზიციას დავიკავებდით, დღეს განსხვავებული გეოპოლიტიკური სურათი იქნებოდა და რამდენიმე ქვეყანა, რომელსაც ნატოში გაწევრიანება სურდათ, უკვე ალიანსში იქნებოდნენო. Mi ar vrea să scuar o mel pe canaz gulistul, dar dacă რუსეთი შესაძლებლობები არ არის. თუმცა ეს შესაძლოა და სამრავლოდ არ იქნებოდა მხოლოდ მედვედევის მოსაზრება. გასაგებია, მაგრამ არ არის ახლა მე რა რო რუსეთს ძალიანაც უნდოდა ელცინს და პრიშტინაში რუსების ტანკები შეიყვანა. თავის დროზე პიარ აქცია ჩაატარა კოსოვოში, მაგრამ როგორც შეიყვანა, ისე გამოიყვანა და კოსოვო ახლა სწორედ დასავლური სისტემის ნაწილი არის. რუსეთის ეკონომიკა არის მსოფლიო ეკონომიკის 2% ნახევარი. Europis da Americis economicis jami uakhlovdeba soplio economicis nakhevars amas emateba kide Japonia da Canada da Australia anu dasavleti tavisi arsit tavis gatsilebi zlieria vidre Ruset me ar vambop rom chven konfrontatsiuli urtiertoebis fonze unda tsaviqvanot es ari Saakashvilis klishe mas surs ilaparakos bevri tsudi Rusetze da mteli kartuli ekonomika chaabaros Rusebs Șoki Rogovs, Esaris, Rusuli, სახელმწიფო კომპანიის კონტროლის ქვეშ. Ის რომ საქართველოს საბანკო სისტემის საკმაო ნაწილი რუსული კაპიტალის ქვეშ არის, რუსეთის სახელმწიფოს კონტროლის ქვეშ არის, ის რომ ადნეული რუსეთის სახელმწიფოს ინტერესების დამცველი ხალხის არის, და ის რომ სააკაშვილის უახლოესი გარემოცვლა პრაქტიკულად რუსეთის მოქალაქეებია, მისი მინისტრებიდან დაწყებული და ბიზნეს პარტნიორები დამთავრდა. ჩემი რუსი, კაი რუსია, ვინ ჩემთან არ არის, ყველა სხვა რუსი. ამიტომ ყველას არ ჩაუბარებია. Pasportebi, business elita Saakashvilis partnerebis, Sharangiebi da Skvebi, arts bizamisis taobaze gamigia raime Temur Alasanians mie rusuli pasporti chabarebas. Sva shoris saintereso ari Bendukidzes kholod kartuli pasporti aks, tumasats aks shenakhuli rusuli pasporti. Amis taobazes saintereso ikneba jurnalistebis mkhridan informatsiis popoeba. Ase rom chven gvaqs vitareba რომ ჩვენ არ გჭირდება ისტერიული ანტირუსული კამპანია. Ჩვენ გჭირდება კორექტული და პრინციპული პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში. სააკაშვილის პოლიტიკა არის უპრინციპო და არაკორექტული. Და ჩემ ბოლო შეკითხვა რა უნდა გააკეთოს ოფიციალურმა თბილისმა იმისთვის, რომ გავაგრძელოთ ხაზი და გზა და ასე ვთქვათ წინსვლა და მისწრაფება ნატოსკენ და ამავდროულად მოახერხოთ რუსეთთან თუნდაც არსებული ხელისუფლების პირობებში ურთიერთობის დალაგება. ნატოსკენ, ევროკავშირისკენ გზა არის გრძელი, მრავალ ეტაპიანი. Ეს მოითხოვს წლებს, მაგრამ თითოეულ წელს ჩვენ გჭირდება თვითონ აბიჯით მიახლოება ამ სტრუქტურებამდე. Ჩვენ რაც უფრო მალე დავძლევთ ხელისუფლებას კონსტიტუციური საარჩევნო გზით, რაც უფრო მალე შევქმნით საქართველოში დემოკრატიულ ინსტიტუტებს, რაც უფრო მალე გაჩნდება თვითმართველობა სასამართლო საქართველოში, რაც უფრო მოიხსნება ბიზნესზე წნეხი, რაც უფრო გავათავისუფლებთ ქვეყანას ელიტაული კორუფციისაგან და სააკაშვილის ბიზნეს დეპუტატების კონტროლისაგან, ანუ ელიტარული კორუფციისაგან, მით უფრო სწრაფი ნაბიჯებით მივახლოვდები ჩვენ დასავლურ სტრუქტურებს. Ასე მოიქცა ბალტიის ქვეყნები და ასე მოიქცა ვატეგივე რუმინეთი და ბულგარეთი და არსად არ წერია რომ შავი ზღვის დასავლეთ სანაპირო უფრო ევროპულია ვიდრე მისი აღმოსავლეთ სანაპირო. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით იმისთვის რომ გამონახეთ ჩვენთვის დრო. Მე მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, თქვენ უყურებდით გადაცემა რადიოაქტიურ საათს, ერთმანეთს შევხვდებით უკვე ხუთშაბათს დროებით.